თერაპია არ არის რაღაც კონკრეტული მიმდინარეობის ცეკვა, არის მოძრაობის თერაპია. ანუ ცეკვა ექვია, იმიტომ რომ არის მუსიკასთან ერთად დახმარებით რაღაც მოძრაობაზე დაფუძნებული სავარჯიშოები, რომლებიც ეხმარება ბავშვებს რაღაცების გასაკეთებლად. 50 წუთიანი თერაპიის დასრულების შემდეგ ამ პატარა ოთახიდან ბავშვები სულ სხვა ემოციებით გადიან. რაც შეეხება ნინი მასწავლებელს, 10 წუთიანი შესვენებისას მომდევნო ჯგუფზე, მათ გამოვლინებებზე და დღის გეგმაზე ფიქრობს. მთელი თერაპიის განმავლობაში ჩემი ტვინი სულ დაძაბული არის და სულ იმაში, რომ ყველაფერი ყურადღება, გასამახვილებელი რაც არის, არაფერი არ გამომრჩეს, ყველას რა გამოვლინებაც აქვს იმის მიხედვით სავარჯიშოები მოვიფიქრო, მე რა ვიღაცას ყურადღება თუ გაიფანტება და მომწყდება დავაბრუნო და ასე ბევრი რაღაცა ის არის, რასაც ესე ჯგუფური თერაპიის განმავლობაში ყურადღებას ვაქცევ ხოლმე. მე ვარ ნინი. მე ვაგია. თქვენ მაგრები ვართ. ხო? მასწავლებელი ჯერ კიდევ წლების წინ გახდა. 8-9 წლის განმავლობაში ატიპიური განვითარების არაერთი მოსწავლე ჰყოლია. ვერც ერთმა სპექტრმა ვერ შეაშინა, თუმცა მალევე მიხვდა. ყველაზე საჭირო და მნიშვნელოვანი მეტი ინფორმაცია იყო. გადავწყვიტე, რომ უნდა მესწავლა, რომ ისევ ჩემ პროფესიაში, ჩემი მასწავლებლური თავდაჯერება დამებრუნებინა. და ამ ცენტრში, ბოკერიას ნეიროგამითარების ცენტრში მოვედი, გავიარე კურსი, ABA კურსი არის, ესე ქცევის თერაპიის თეორიულ და პრაქტიკულ ნაწილს სწავლობ, პრაქტიკაზე უშუალოდ მონაწილეობ და მე რა დავფიქრდი, რომ მუსიკის თერაპია არსებობს, ხელოვნების თერაპია არსებობს, რაღაც სენსორული თერაპია ქცევის და რამდენი თერაპია არსებობს და ცეკვის თერაპიაც ხო უეჭველი უნდა არსებობდეს, მე ვგი. რიტორიკულ შეკითხვას პასუხი დამოწმებული კვლევებით გასცა. სოფლიოს მასშტაბით ცეკვის თერაპია ახალი, თუმცა მიღებული პრაქტიკა. ეგ გმინდა რომ ვქნა. იმიტომ რომ გონია რომ განსაკუთრებულად მესმის და ვგრძნობ ბავშვებს და ფიქრობ რომ თუ შემიძლია რატო არა. კარგად ახსოვს პირველი თერაპია და დღე, როცა მანამდე ნაფიქრი სხვადასხვა სპექტრის მქონე ბავშვებს მთელი ემოციით გაუზიარა. მე რა მასწავლებლურმა თავდაჯერებულობამაც იმატა და თავადაც მიხვდა, რომ გამოუვიდა. ეხლა სადაც ვასწავლი ტიპურ განვითარების ბავშვებს, ჰიპ-ჰოპს, გაკვეთილებს სადაც ვატარებ, 4 ატიპიური განვითარების ბავშვი მყავს კლასში. მაღალფუნქციური აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვები და იდეალურად მიდის გაკვეთილი რა და ჩემი მიზანი არის ეგ, მთავარი გამოწვევა არის ეგ, რომ ეს ბავშვები, ვინც აქ მოდიან ჩემთან და ვინც მენდობიან, მივიდეთ იქამდე, პროგრესირდეთ ისე, რომ შეგვეძლოს ინტეგრაცია ტიპური განვითარების გაკვეთილებში. ამ პატარა ოთახში მასწავლებელი მოსწავლეებთან ერთად დიდი მიზნებისთვის იბრძვის. აქ პატარა ნაბიჯების პროგრესს ყველაზე კარგად გრძნობენ. თუ ვთქვათ, ბავშვი არ მომყვება არანაირ იმიტაციაზე და საერთოდ ვერ მხედავს რო ვარ და ვერ აღმიქვამს რო ვარ, ის რო უკვე იმიტაციაზე მომყვება თუნდაც მჯდომარე პოზიციაში, ეგეც უკვე პროგრესია რა. ის რო მე ის ბავშვი მჯდომარე პოზიციიდან ადგება ფეხზე და ფეხზე გააკეთებს იგივეს, ეგეც პროგრესია და ის რო ერთ მოძრაობას დაიმახსოვრებს და თავისით გაიმეორებს ჩემ გარეშე, ეგეც პროგრესია და თუ გადააბა მე სხვა მოძრაობას, ეგ საერთოდ, ანუ გააჩნია ბავშვს რა. სპექტრისა და გამოვლინებების მიუხედავად, უფროსი მეგობარი ყველა მოსწავლეს ძალიან უყვარს. ერთი სული აქვთ, როდი შეხვდებიან ნინის. ამიტომ არც გადაღების პროცესს ერიდებიან. როგორ ახარ? ა? ჩარ. მოვიდა გიო. მიზანი არის ეს, რომ უდარდელად და სტრესის გარეშე ტვინს ვასწავლოთ, დასწავლა რაღაც სხვა რაღაცების რა. და ისე მოხდეს, რომ ვერც გააანალიზო რაშვები, ისე მოხდეს პროგრესი, რომ ვერც მიხვდა, იმიტომ რომ გართობით მიხვედი მაქამდე და გართობა უფრო დასამახსოვრებელია, ვიდრე სტრესის ფონზე რაღაცების გაკეთება. და როცა გართობას ამახსოვრებინებ, მოდის ესე, რომ აბა გავერთოთ, ნინი, მოდი. წინ პატარ-პატარა, თუმცა მხიარული ნაბიჯებით მიიწევენ. თერაპიის თითოეული დღე კი ბედნიერების, სიყვარულისა და გამოცდილების გაზიარების მაგალითია.